ხულოს, შუახევისა და ქედის მუნიციპალიტეტებში კი ადგილობრივი მნიშვნელობისა და შიდა სასოფლო-საავტომობილო გზების დამეწყრილი მონაკვეთების გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. ყველა დამეწყრილი მიმართულება ეტაპობრივად გაიხსნება. მე შეგახსენებთ, რომ აჭარის რეგიონში ორი დღის წინ განვითარებულ მეწყერსა და ზვავს ორი ადამიანი ემსხვერპლა. ხულოს მუნიციპალიტეტის სოფელ ზედა ხელვანაში ჩამოწოლმა ზვავმა და მეწყერმა საცხოვრებელი სახლი წაიღო. შემთხვევისას სახლში ორი ადამიანი იმყოფებოდა. ზვავს სახლში მყოფმა მამაკაცმა გამოასწრო, ხოლო 60 წლამდე ქალი კი დაიღუპა. ქედაში კი სტიქიურ მოვლენებს მამაკაცი ემსხვერპლა. რეგიონში მთლიანად 100-ზე მეტ ადგილას განვითარდა მეწყერება.